she's a baby. Nigers. Lamas. Ძალიან საყვარელ ჩემ ახლობელს, კოლეგას. ჩემ ჟანეტას. ჟანეტ, ესე ვეწოდი ხოლმე და გაიცინებდა. ჟანეტ, შენ ფრანგი ხوار ახარ? როგორ იცინოდა? როგორ ხდებოდა ეს ყველაფერი? როგორ ხდებოდა ეკრანს? რამშვენიერი იყო, არაჩვეულებრივი მკითხველი და სხვათა შორის ჩვენ დიდ კოლექტივში სახალხო არტისტი მხოლოდ ერთადერთი ყავდა, ჟანეტა არჩვაძე. მხოლოდ ერთადერთი. ის იყო, არ ვიცი, არაჩვეულებრივი კოლეგა, მეგობარი და პროფესიონალი იყო, წარმოუდგენელი, სიყვარული ჰქონდა თავისი საქმის რაღაცა, უერთგულესი, გარდა იმისა, რომ ასეთი მონაცემიანი იყო, წარმოუდგენელი, სიყვარული ჰქონდა საქმის და აი ახლა ბოლოს, როცა ვარსკვლავს გვიხსნიდნენ, სულ ბოლოს შეხვედრა იყო ჩვენი ტელევიზიაში და არ დამაივსება მისი ნათქვამი. შეეკითხნენ, რომ ჟურნალისტმა კითხა, რომ ქალბატონ ჟანეტაო, თქვენო აი რა სიტყოდითო, რა სიტყოდითო აი თქვენ პროფესიაზეო, რა სიტყოდითო და იცი რა უპას, იცით რა უპასუხა? იცით რაო? მეო ყველა ლექსიკონი მოვიძიეო და ვერ ვიპოვე სიტყვაო, რომლითაც გამოვხატავდი იმ გრძნობას, რომელიც იტყოდა იმ ჩემ სათქმელს, როგორ მიყვარს მე ჩემი პროფესიაო, წარმოგიდგენიათ, როგორი სიყვარული ჰქონდა მას თავის საქმის? ხო არ არსებობდა როდის უნდა დაგერეკა, გეთხოვა რომ ჟანეტა მიშველე, მე რაღაცა დღეს რაღაც პრობლემა მაქვს. დაუფიქრებლად, დაუფიქრებლად, სხვათა შორის ეს უნდა ვთქვა, უცბლად ბევრს არ ახასიათებდა. ის ამ საქმეშიც არაჩვეულებრივი იყო, მეგობარი, ერთგული, ნუ რა ვიცი, არ არსებობს სიტყვა საუკეთესო, რომელიც მას არ შეეფერება. წავიდა ჩვენგან ჭეშმარიტად ტელევარსკვლავი. წუხვართ.